არ არსებობს, მე მგონი, გუნდი ესეთი, ვისაც არ ყავს დუბ შემადგენლობა. ბათუმის დინამოს რატო არ ყავს დუბ შემადგენლობა? აი, რატო არ ყავს დუბ შემადგენლობა? მე ამას აუხსნა. აი, პირდაპირ გეკითხები, მე მგონი ტეხავს რა. ძალიან მარტივად, წარა, მე არ ვწუხდები. არ ტეხავს, ძალიან მარტივად აუხსნი მე ამას. როდესაც ჩვენ 2019-ში ბათუმის დინამოში მოვედით. ბათუმის დინამოს არ ჰქონდა არაფერი. ხო, ნუ ეგ ყველა მიწა. წყლის დასალევი ბოთლი არ არსებობდა რა. სულ ვარჯიშობდა 140 იმ ადამიანებსაც არ დაუკარგოთ ვინც ვიცე ჩემპიონი გახდა რაღაცები იყო ნახე ნახე აქ უნდა ვთქვა აქ უნდა ვთქვა ნახე იქ ჩემს წინა მორბეცაც ძალიან დიდი ქონდათ ხალხი ყობულეთში მიდიოდა ერთი გაფუჭებული ავტობუსით ერთი გაფუჭებული ავტობუსით ვარჯიშობდა დღის 12 საათზე ვარჯიშობდა ზაფხულში 70 გრადუსიან დიცხეში 12 საათზე 50 გრადუსი იყო გარეთ და 70 გრადუსი იყო იმ ნოხზე გაფუჭებულ ნოხზე, აი 98 წელში რო დააგეს ნოხი ჩელი არენაზე, ხო, ჩელი არენაზე. და ამით მიაღწია ძალიან დიდ შედეგებს. ორჯერ ბათუმის დინამომ ევროტურნირები ითამაშა. მადლობა ამისთვის. მაგრამ ეს იყო მხოლოდ ენთუზიაზმი, იცი? გოდესმე დამთავრდებოდა. რა თქმა უნდა, დამთავრდებოდა, გასწდებოდა სადღაც, არა აქვს მნიშვნელობა. დღეს ბათუმის დინამოს როგორც ნორმალურ კლუბს რაც შეეფერება, ყველაფერი გააჩნია და მაგას ვიზახოდი ზუსტად რომ გარდა ერთისა, ჩემი მინუსი მე რომ დღეს კითხვა დამისვა შე რომ უცლიანი შედეგები შეაჯამეო, მე შევაჯამებ მაგას უარყოფითად. აი სამ წელიწადში არის სამ წელიან გეგმაში დუბლ შემაგნელობის გაკეთება. აქ მაუნდა მომავალი წლიდან უკვე ჩვენ ის თაობა. მე მაგ მივდიოდი ზუსტად ნახე 140 ბავში ვარჯიშობთ. ხო. 140 ბავში. 140 ბავშვს ყავდა 25 მწვნელი. ხო. და ეს ცნელები ფინანსდებოდა მას სწორად გამიგე მერიისგან ღებულობდა 400,000 საოცარი ცნელები ყავს ძალიან პროფესიონალები ძალიან სუსტები ვამინდა ვაღიარო ანუ სუსტესი ცნელები მე ვამბობ პროფესიონალ ფეხბურთელები სარსულში პროფესიონალ ფეხბურთელები უაღრესად კარგი ადამიანები უაღრესად კარგი პიროვნებები მაგრამ თუ ჩვენ გადამზადება არ ექნება აბა აბა რა თუ არ მივეცით მას განვითარება არ მოვიწვიეთ უცხოელი სპეციალისტები აზრი რა აქვს ეხა კეთდება ეს აი ამაზე მუშაობთ ეხლა ზუსტად რა როდესაც და ზუსტად მაგას ვამბობ რომ აზრი არ ქონდა ჩვენ დღეს ბათუმის დინამოს ყველა ცუდი რა არის ბათუმის დინამოში 25 მოწვეული ფეხბურთელი ერთი ბათუმელი არ თამაშობს და ერთი ბათუმელი არ თამაშობს ეს ტრაგედიაა და ეს არ არის მე მაქვს სულ ერთი კითხვა რა რო აქ იყო სულ მიმართული გეგუჩაძის კი რომ ბათუმლებს არაძლევს სისტოლეს ეხლა ნახეთ მოდი რა დღეს ბათუმის დინამო არის ნომერ პირველი გუნდი თბილისის დინამოსთან ერთად ხო ვაღიაროთ ეხლა ნუ ასეა ხო აი სამგურალი ძალიან მოწონს კარგი გუნდია ყველაფერი აზია და ყველა კარგი გუნდია ყველა წარმატებას უსურვებ მე მაგრამ აი ნახე ჩვენ ბათუმის დინამოში გეგუჩაძეს არ მოყავს ბათუმელე ფეხბურთელები ხო ანუ ეხლა რაღაცა ჩვენ შემდეგ მოდის 20 გუნდი და რაღაცა ხო პირველ და მეორე ლიგაში ერთი ბათუმელი მანახეთ არ საიდან უნდა ყოფილიყო? არ ყავს ბავშვებში არ მოდის ისეთი ვისაც შენ ახლა აკვირდები და ეს რა ამაში გავგავდი ძალიან კარგი თაობა აი ძალიან კარგი თაობა მოდის რა 15 13 14 აი ზუსტად ის თაობა ზევით უჭირს მე იმას არ ვიცახი რომ ვინმე შეიძლება არ გაიწინოს და ვინმე შეიძლება დიდი ფეხბურთი ვერ ითამაშოს აუცილებლად უნდა ითამაშოს რა დღეს ჩვენ თუ პირველ გუნდში გვეყოლებოდა 25 ჩამ ყავს ფაქტიურად 25. აი ნახე რა მაგარი კითხვა. აკადემიიდან ბავშვები გარბიან 100 ლარი ხელფასის სახით რო ქონდეთ მაინც სხვაგან რო არ გადავიდეთ. არის ეს? გავიგეთ სად გარბიან. არ ვიცი სად. გაიქცენ 2020. სად დამანახეთ ერთი საბურთალოში ერთი ბატონი არ ვიცი მე რაც დაწერეს იმას. აი მაგას ვიძახი ზუსტად. აუცილებლად ჩვენ ყავს ახლა გადავდივართ სტიპენდიის სისტემაზე უკვე U14-ის ქვევით რა. სადაც კლუბი ხედავს პერსპექტივას ჯიჯი. აჰა. და თუ არ არსებობდა არაფერი 140 ბავში რო ივარჯიშებდა 15-10-ზე სტადიონზე. ხო. რა უნდა მოთქვა? იქ ფეხბურთელი როგორ გაიზრდება, ხო? რა ჩვენ რა უნდა გაგვეკეთებია? ჯერ უნდა შემოგვეყვანა ბათუმის დინამო უნდა დინამო 2 და 25 ჩამოყვანილი ფეხბურთელი პირველ კლუბში 25 ჩამოყვანილი ფეხბურთელი დინამოში. ამ წელიწადში ეყოლება ბათუმის დინამოს რამოდენიმე ბათუმი. აი ახლა დინამოს ისი კი არა, შეიძლება მაგალითში ჩელსი რაღაცა სადაც ინგლისელებ თამაშობენ ძალიან ცოტა. რა თქმა უნდა ბათუმის დინამოს 20-24-ში ეყოლება აუცილებლად ეს დინამო 2. და დუბლები მომავალ სეზონიდან აუცყველა, იმიტომ რომ ის ასაკი რომელიც უკვე გაიზარდა ამ 5 წლის განმავლობაში თავისუფლად შეუძლია რომ შეავსონ ეს დინამო 2. აჰა. 5 წლის წინ დინამო 2 არ ყავდა არ თბილისის დინამოს, ხო? ხო. 5 წლის წინ. დღეს არ ვიცი, მასე არ ვარ ხედული. თბილისის დინამო, მეგეუბნები, დღეს თბილისის დინამოს დინამო 2-მა მეორე ლიგაში გადავიდა. აჰა. 5 წლის წინ არ არსებობდა, იმიტომ პერსპექტივა არ არსებობდა, აზრი არ ქონდა. დაიწყო სკოლის შენება,
წამოიყვანა ის ბავშვები, წამოიყვანა დღეს პირველ ლიგაში, უმაღლეს ლიგაში გუნდი ყავს და ჩემპიონი გუნდი ყავს და მეორე ლიგაში გუნდი გადმოიყვანა კიდე.